ხალხის პროტესტმა შედეგი გამოიღო ქობულეთში ბეჟანიძეების გამოსახლების პროცესი, რომელიც დილიდან მიმდინარეობდა განუსაზღვრელი ვადით გადაიდო. საცხოვრებელს მოქალაქეები ცოცხალი ჯაჭვით იცავდნენ, ადგილზე იმყოფებოდნენ დაზარალებულების მეგობრები, ახლობლები, უფლებადამცველები, ოპოზიციური პარტიების წევრები. მიმდებარე ტერიტორიაზე მობილიზებული იყო სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფი და პოლიცია. ბეჟანიძეების სახლის ახალმფლობელთან მოლაპარაკება სურდათ, რომელიც შეთავაზებულ $200,000 არ თანხმდება და საცხოვრებლის დაცლას ითხოვს. ოჯახის ქონება ფინანსური დავალიანების გამო ბანკმა 2016 წელს აუქციონზე გაყიდა, რომელიც $85,000 მეუფე იაკობმა იყიდა. ამ უკანასკნელმა კი შენობა ვინმე ბესარიონ ბალავაძეს 2022 წელს მიჰყიდა. ბეჟანიძეების 5 წევრიან ოჯახში 3 მცირეწლოვანი ბავშვი და 1 ჯანმრთელობის პრობლემის მქონე პირი ცხოვრობს. ვრცლად გიამბობთ მთავარ გამოშვებაში. Და ახსულების პოლიციის მთლიანი შემოდგენლობა იყო მობილიზებული დასავლეთ საქართველოს და აჭარის. მაგრამ აქ გადამწყვეტი როლი ითამაშა არაკეთილმა განწყობამ ახსულების პოლიციის. არაბათ ხალხის ერთიანობამ, ხალხის ერთადგომამ დასავლეთ საქართველო იყო ხალხო ჩამოსული აქ. ამიტომ ვამბობ და ყოველთვის ვამბობ, რომ ერთადერთი ძალა ეს არის ხალხი, რომელსაც შეუძლია წინააღმდეგობა გაუწიოს მევახშეებს და ახსულების პოლიცია. ვერც მოვიდა კიეზოსთან ახლოს.